მოგესალმებით მეგობრებო. დღეს მოგიყვებით სერიალის უსაკ შეჰირის ერთ-ერთი ყველაზე თვალსაჩინო პერსონაჟის დენის ალბორას შესახებ. სერიალის ქართული სახელწოდება შორეული ქალაქია. სანამ ვიდეოზე გადავალთ, თხოვნა გამოიწეროთ არხი და მოიწონოთ ვიდეო. დენის ალბორა არის ალიას და ბორანის ვაჟი. ის არის ალიას ერთადერთი იმედი, რომელიც მას მისი მეუღლიდან დარჩა. ის მისი ნუგეშის წყაროა. რეალურ ცხოვრებაში მისი სრული სახელი და გვარია ქუზეი გეზერი. დაიბადა 2019 წლის 9 სექტემბერს. ის არის თულაი გეზერის და აზეთ გეზერის ვაჟი. მას ჰყავს პატარა და დენიზი. ის ცნობილი გახდა სერიალით იასაკ ელმა, სადაც გამოირჩეოდა სამსახიობო ნიჭით. მიუხედავად მისი ასაკისა, სწორედ ამ სერიალის დამსახურებით გახდა ის ფართო აუდიტორიისთვის ცნობილი. 2024 წელს კი თურქულ სერიალებიდან ერთ-ერთ გახმაურებულ და ყურებად სერიალში შორეულ ქალაქში დაამტკიცეს მთავარ როლზე, სადაც ის რთულ სცენებს საკმაოდ წარმატებულად უმკლავდება. მეგობრებო, დღეისთვის სულ ეს იყო. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.